Aber die Oma mag ich halt mehr mit. Das und das am April ja Dila. Ja, ich sehe da gut. Ich bin per mir da noch mal die Oti gar nicht gut. Ich habe schon die Oti. Ori, ich habe das Silie Bulli Samis Rakat Samt ochar ovi sari ro Chuen tan Kholo tam kholo tat emals da Batara sakhre chatam skonda kamotan ili qawili denar chen sar konda Iga na khefti khla Qawil skhe da utal bat es titel emalia Shi am shnevt Qawil da gak inulia sulkhe ay da inulia Lolo ebiak Aise taulia devs თქმა უნდა ეს ყვავილი გაფუჭდება და ტყემლის ყვავილს გააფუჭებს და აი პატარა სახლეთში ადამი ამასაც ყვავილის გამოტანა ჰქონდა დაწყებული და ესე დაკინაზე და მოგვითხოვა აი მაგაც ვსაუბრობდი რომ ჩვენ მაღლა ვართ ზღვის დონიდან 1400 მეტრი, 1500 მეტრი და ჩვენთან ესეთი რაღაცა მოსალოდნელია სულ რამოდენიმე წლის წინ ეხლა ცოტა შეიცვალა გარემო და აღარა გვაქვს ისეთი მძიმე ზამთარი თორე რამოდენიმე წლის წინ მეტრი მეტრა ნახევარიც კი აღწევდა ხოლმე აქ თოვლი და მაიში ჩაურებრივი მოვლენა იყო თოვლობა ხოლმე თქვენთან ახლა ბევრთან რომ ნახავ ვიდეოები და სურათები გინდა დასავლეთში გინდა კახეთისკენ უკვე გაზაფხული კი არა ზაფხულში გადადიხართ მაგრამ აი ჩვენთან ესეთი სიტუაცია აქ რომ დაიწყებს ოქტომბერში თოვას აი ადრე როცა ვსაუბრობ ძველად სექტემბერშიც დაუწყია თოვა რომ დაიწყებდა თოვას სექტემბერი ოქტომბერი ნოემბერი დეკემბერი იანვარი თებერვალი მარტი აპრილი მაისი მაისის დასაწყისში წყოფილა თითქმის 9 თვემდე 8 თვე მაისი იყო მძიმე ზამთარი ხოლმე ეხლა ფერმაში მივდივარ ქუჩებს უნდა ვაჭამო ისევ იყო მძიმე ზამთარი ხოლმე ეხლა შემცირდა ის რაოდენობა აღარ არის თოვლის და აღარც ეგეთი ხანგრძლივია ხათა ახლოებით ნოემბერში იწყებს და აი აპრილში უნდა დაამთავროს მაგრამ 23 აპრილი გვაქვს დღეს და არ ვიცი რა ხდება როგორი სიტუაცია იქნება კარტოფილი დავთესეთ რამოდენიმე ნაკვეთში ვიდეოც მაქვს დადებული გადაღებული იმ კარტოფილს კი არაფერი არ მოვა მიწაში კარტოფილი არ იყინება სურო მოთოს და წაკინოს ზემოდან პირიქით თოვლი როცა დაკინოა ქვეშ მიწა არ იყინება კარტოფილს არ მოვა პრობლემა უბრალოდ სამწუხარო არის რომ მხოლოდ და მხოლოდ ემალი გააფუჭა სულ რაღაც 4-5 დღის გამოტანილი აქ ყვავილი აქამდე ითვინა არ ქონდა გამოტანილი არ გამოიტანა და აი ფაქტიურად გაფუჭებულია აი ეხლა წინა აქ კარტოფილი დათესილია შარებია აი კლები ჩანს და ამას არაფერი არ მოვა არ არის ანერვიულო აი ეს ტრაქტორით მაგდა თესილი სათესით და აი შარები გავლებული თქვენთან რო გაზაფხულია და ზოგთან უკვე ზაფხულში გადავიდა აი ჩვენთან ისე ჩანს თითქოს შუა ზამთარია არ ღვიძავ შერ ბუნებას კვირტიც კი არ აქვს გაშლილი არაფერს და ფოთლილი კიდე სამწუხარო არის ის რომ
აქ ჩვენთან თივა საქონელი ყავს ბევრს, მაგრამ თივა საყოფი ხშირად არ არის და ყიდულობს ხალხი თივას და გარეკილი ყავდათ გაშვებული ძროხები საძოვარზე და გამოდის რომ ეხლა ვერსად ვერ გაუშვებ ესეთ მდგომარეობაში, სად უნდა გაუშვა და ტყეში უფრო მეტი თოვლი იქნება ზემოთ, სადაც საქონელი ძოვს. ზოგს ყიდვა მოუწევს ალბათ თივის პრესის. ამ თოვს ძალა არ ექნება, მაგრამ კიდე ცუდი ამინდებია გამოცხადებული რამოდენიმე დღე და დაამატებს დიდი ალბათობით. ორიათასოცი წლის 23 აპრილი. აი ესეთი თოვლია. არადამ დიდი ზამთარი არ ქონია და მძიმე ზამთარი არ ყოფილა. კარგი მეგობრებო, დაგემშვიდობებით. ყველაფერი მაშინ უნდა შევიდე, რომ გოჭებს ვაჭამო და დაგემშვიდობებით.